რასაც განახებთ არის, აი შეხედეთ 1 2 3 4, ნუ რაოდენობა გვაქვს. ასევე გვაქვს აი ესეთი ლეპტოპები. ეს ლეპტოპები იქნება 50 იადრეც მედო ეს ლეპტოპები მეგობრებო. ჯეტია ხუთიც რომ მქონდა ჩაწერილი Acer-ი, ოღონდ ესენი ახლა Lenovo-ები იქნება, ეს მეექვსე თაობა აი სამებია. 370 ლარი, 350. ყველაფერს გავწვინე და მოვამზადებ, კვებებსაც დავახარისხებ და წამოგიღებთ მეგობრებო. იქნება ასევე ტელევიზორები, კომპიუტერები, სეტ-ბოქსები, ანდროიდები. გამოიწერეთ აი აქ არხი, რო არ გამოგრჩათ მერე სიახლეები. ეს ლეპტოპებიც, რავი, SSD და აქ უკვე ჩაწერილი მაქვს ეს, ნახოთ თუ ისა. აქ უნდა იყოს ჩაწერილი უკვე GTA 5. ჩავთოთ. და ვნახოთ, ეს Lenovo-ებია უკვე ჩაწერილი GTA 5-ით. ესენიც იქნება მეგობრებო. ჩავთოთ სულ ყველა პრობლემა არა, ყველას ბატარეის ნაჩალიჩა ნამაიმუნარი ისინი არა ლეპტოპები რა. მოუყურეთ. ბატარეა უძლებს, აქ Windows-ია დასაყენებელი, აი ამ Windows დავაყენებ და მზად იქნება ესეც. აი აქ Windows-ია დასაყენებელი. აქაც ვნახოთ რა არის. აა, რა სწორად გაითიშა, ალბათ ოღონდ ჩავთოთ. GTA 5 უკვე ჩაწერილია მებში. ეხლა ვერ გასშვენებ, ჩავთავ კიდევაც თუ გინდათ. პირდაპირ შეგიძლიათ ითამაშოთ 8 გიგაბაიტიანი აქ RAM-ი, 128-იანი SSD და 500-იანი Winchester. M2-ც უყენია და Winchester-იც, რომ მოცულობა ქონდეს 8 გიგაბაიტი RAM-ი. მეექვსე თაობებია ესენი. ნუ აი ეკრანით შეხედეთ, ეკრანით ეს აი ესე გამო Acer და Lenovo. ეს უფრო სვეჟად გამოიყურება, აქ 512-იანი SSD აყენია M2 მეგობრებო. Kingston-ის. უკვე ჩართულია, ნახე რა სწრაფია უბრალოდ. Word-ი, Excel-ი, ყველა პროგრამა ჩაწერილია მას სტუდენტებისთვის და ის მშვენიერი. ესეთი ის 1500, 1300-ზე ნაკლებად ვერ იყიდეთ ამას მაღაზიებში. ნიჩქარეთ შეიძინეთ მეგობრებო, სკოლა კი დაიწყო, ოღონდ ვერ ზოგმა ვერ მოასწრო და 1500-ები რო არ იხადოთ, მობრძანდეთ და შეიძინეთ. მოდელი აგერაა მეგობრებო, მე არ მარნავ არაფერს აი მოდელი და გადახედეთ რაღის. A 315 წირე 5 5 G 300, აი ეხლა მოდელი და შეხედეთ. გადახედეთ იმაშიც მაღაზიებში რა ღის და რეალურად რო ვამბობ ღის 1200 და 1500 მართლა ეგრე ღის. რაოდენობა ჯერჯერობით არის ეს 10 ცალი და გვაქვს კიდო პრობლემა არ არის, აგერა ყუთში დევს ყველა ერთნაირები. აი მეგობრებო, გავწმინდავ ეხლა, აი უყურე მტვერი რო იდო უბრალოდ ისენია და მტვერს და იმას გავწმინდავ და ეგა. აჰა, შეხედეთ მტვერი NVIDIA-ს ვიდეოკარტა. მტვერია და მეტი არაფერი. ესენი იქნება, Android box-ები იქნება, კომპიუტერები იქნება, მეოთხე თაობები. Android-ი უკვე დაპროგრამებული ქართული და რუსული არხებიც იქნება, ქართული არხების ბლოკიც ეგაც იქნება 35 ლარში, აი ყველაზე იაფად საქართველოში. რომ გქონდეს C, DVB 3 3 არის, DVB-T 2 არის და DVB-C არის კიდო. ეს პლუს ღილაკებია გადართვა შეგიძლიათ და ესაც რაოდენობაში 35 ლარში. ესენი 4.64-ზე Android-ები ჩვენთანაა მარტო დაპროგრამებით 100 ლარი მეგობრებო. ასე რომ განახეთ მე მგონი ძირითადები და ლეპტოპებიც შემოვა რა, არის 200-იანიც იქნება, ეხა მე მგონი ქვეშა ეს ცოტა 200 240 მონაცემების იმითაა რა. 250-დან ზემოთ იქნება ლეპტოპები. გამოიწერეთ არხი, რო არ გამოგრჩეთ სიახლე მეგობრებო. ყველას წამარმატება. არხი რო გამოიწეროთ, აი ექა. მისამართი რო ნახოთ, რომ წერთ მისამართი დააჭირეთ აი ამ ჩემთა სახეს რო არის გაბის, აი ამას დააჭირეთ ყვითლად და ქვეშ ვიდეო იქნება პირველივე. პირველი ორი ვიდეო ლოკაცია. და პირდაპირ მოხვალთ ჩვენ მაღაზიაში..